კონკურენციის აგენტომ საავტომობილო საწვავის ბაზრის მონიტორინგის შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა ამასობაში და თან დაურთო საინტერესო რეკომენდაცია ნავთობიმპორტიორებთან მიმართებაში. Კერძოდ, სააგენტოს არ მოსწონს გახშირებული განცხადებები საწვავის ფასის მოსალოდნელ ცვლილებებთან დაკავშირებით და ბაზრის მოთამაშეებს პროგნოზების გაკეთებისგან თავის შეკავებას ურჩევს საჯაროდ, რასაც აიმით ასაბუთებს, რომ სამომავლო ქცევასთან დაკავშირებული განცხადებები ბაზარს დამატებით გამჭვირვალობას სცენს და კონკრეტულ კომპანიებს კონკურენტების ქცევის წინასწარ განჭვრეტის შესაძლებლობას აძლევს. Მოკლედ, სააგენტო იმპორტიორებს აფრთხილებს, რომ თუ გააგრძელებენ საწვავის ფასის მოსალოდნელი ცვლილების წინასწარ განაცხადებას, ეს შესაძლოა განხილული იყოს, როგორც კონკურენციის კანონმდებლობის სავარაუდო დარღვევის რისკი. Სწორედ ასე წერია სააგენტოს ანგარიში. Რატომ არ მოსწონს კონკურენციის სააგენტოს საწვავის ფასის მოსალოდნელ გაძვირებასთან დაკავშირებული განცხადებები? Სტუმართან ერთად გავერკვევით დეტალებში ირაკლი ლექვინაძე, კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. Მინდა რომ სწორედ აი ამ ბოლო რეკომენდაციიდან დავიწყოთ საუბარი და მერე გადავიდეთ თავად ანგარიშის დეტალებზე. ასეთი რეკომენდაცია ადრე არ გვინახავს, პირველია, რატომ? Ანა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. Დიდი მადლობა, რომ ჩვენ თემით დაინტერესდით და თემით დაიწყეთ, სადაც ალბათ მნიშვნელოვანია, რომ კიდევ უფრო მეტი განმარტება გავაკეთო. ჩვენ გამოვაქვეყნეთ გეგმიურად შუალედური ანგარიში, რომელიც მთლიანად 2021 წლის საწვავის ბაზრის მონიტორინგს მოიცავს და იქ ძალიან ბევრი საინტერესო დასკვნა და მთლიანობაში ჩვენ დასკვნაში აღნიშნულია, რომ ამ ბაზარზე გასულ წლებთან შედარებით კონკურენცია არის, გრიგ მიმართულებებით გაუმჯობესებულია და ასე ვთქვათ, ასახავს ბაზარზე მიმდინარე ტენდენციებს. რეკომენდაციას რაც შეეხება, ეს არის აბსოლუტურად გეტყვით, რომ პრევენციაზე ორიენტირებული, ასე ვთქვათ, უწყინარი რეკომენდაცია, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვაქვს საუბარი რიგ დარგობრივ ასოციაციებთან, რადგანაც როდესაც საუბარია კონკრეტულ ციფრებზე, გარკვეულ პროგნოზებთან მიმართებაში და ეს განცხადება საჯარო ნაწილში მოიცავს არა ერთ და საკუთარ კომპანიაზე პირობითად და საკუთარ კომპანიის ქსელში მიმდინარე პროცესს, არამედ ზოგადად ბაზარზე არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით კონკრეტული ციფრით ცვლილებას გამოხატავს. ასეთ შემთხვევაში რიგი კონკურენციის უწყებები და იურისდიქციები, მათ შორის იმ ქვეყნებში, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად ვეყრდნობით სხვადასხვა გადაწყვეტილებებში, ეს არის ძირითადად ევროპული ქვეყნები, ამას მიიჩნევენ გარკვეულწილად კონკურენციის დარღვევის შესაძლო რისკად. ამიტომ ეს არის აბსოლუტურად პრევენციაზე ორიენტირებული რეკომენდაცია, რომელიც ბუნებრივია ამის შესახებ ინფორმირებულებიც არიან რიგი კომპანიები და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის თანამშრომლობა ამ ნაწილში იმ კუთხით, რომ გაუკეთოთ პრევენცია ისეთი ტიპის პირობითად კონკრეტიზაციას გარკვეულ განცხადებებში, რომელიც შესაძლოა ამ რისკს მოიცავდეს. ჩვენ აღვამბობთ, რომ ეს პრობლემა განცხადებების წარსულშიც იყო და წარსულშიც არსებობდა კონკურენციის სააგენტო, თუმცა მაშინ არ ქონიათ ესეთი განცხადება. ეხლა რამ განაპირობა იმან, რომ საწვავის ფასი იმდენად მზარდია და ყველა შემდეგი ზრდის შესახებ განცხადება შესაძლოა საზოგადოების შეშფოთებას იწვევს, თუ აი რა იყო მიზეზი, რომ სწორედ ახლა გაეცით ეს რეკომენდაცია? ნახეთ, ზოგადად განცხადება იმის შესახებ, რომ ფაზი გაიზრდება თუ შემცირდება, ეს არანაირ რისკს არ შეიცავს, მაგრამ დაკონკრეტება კონკრეტული ციფრით, რომელიც ასახავს მთლიან ბაზარზე არსებულ ვითარებას და არა კონკრეტულად ჩემს ან იმ კონკრეტულ ეკონომიკურ აგენტის კომპანიის შიგნით მიმდინარე პროცესს, ეს არ არის პრობლემა, როდესაც მთლიან ბაზარზე გარკვეულ მოწოდებას შეიძლება გავდეს. აი ეს შემთხვევაში არის სწორედ ამასთან მითითება საჭირო. ჩვენ არაერთი ნახეთ არაერთი ამბობს, რომ მე ვაპირებ გავზარდო ჩემ ქსელში ფასი 15 თეთრით, ეს პრობლემა არ არის. ეს არანაირი პრობლემა არ არის, ეს არის მის კომპანიის გადაწყვეტილება და მის ქსელში არსებული ვითარების შეფასება იმ კუთხით, რომელიც შეიძლება მას კონკრეტული მოქმედებიდან გამომდინარე სჭირდებოდეს, თუმცა როდესაც ზოგადად ბაზარზეა საუბარი, რომ ყველა იზამს ამას აბსოლუტურად ამ კონკრეტული ციფრით, ეს არის ერთგვარად, ეს ეხება როგორც კლებასაც, ასევე ზრდასაც. ასეთი განცხადება მე პირადად არ მახსოვს ვინმე. იცით რა არის, ამიტომაც ყველა აგენტი ხვალდა გააძვირებს, ანუ ყველა თავის ქსელში ამბობს რეალურად, იქ ვისორი ამბობს მე ვაპირებ ამდენით, გავზარდო გალფი ამბობს ამდენით და ასე შემდეგ. ახეთ, ანუ ზუსტად მაგაზე საუბარი, რომ ეს არანაირი პრობლემა არ არის, თუმცა ჩვენ ამ რეკომენდაციით სწორედ აი ამ პრევენციის მიმართულებით გადავდგით. ნაბიჯით, ეს არერთი შეხვედრა ჰქონდა ჩვენ, სხვა შორის ეს არ ეხება მხოლოდ საწვავის ბაზარს, ძალიან ბევრი ბიზნეს ასოციაციის მიმართულებით ისტორიას
ახსოვს ჩვენი შეხვედრები დარგობრივ ასოციაციებთან, როდესაც ამ საკითხებზე მნიშვნელოვანი განმარტებები გავცვალეთ და რიგ საკითხებზე, ესე რომ ვთქვათ, ჰქონდა მსჯელობა და კომუნიკაცია, როგორი უნდა იყოს სწორი, ესე რომ ვთქვათ, საჯარო განცხადება თუ ბორდინგი, იმისათვის რომ ეს არ მოვიდეს რაღაც პრინციპებთან წინ. Მოკლედ, ჩვენ მედიის წარმომადგენლებისთვისაც მნიშვნელოვანია ხო ეს რეკომენდაცია, ჩვენ შეგვიძლია ისევ ვკითხოთ კომპანიებს, როგორ აპირებენ ფასის გაზრდას და ეს არ იქნება მათთვის დარღვევა, ეს კიდევ ერთხელ დამიდასტურეთ თუ შეიძლება. ჩვენ შეგვიძლიათ ნებისმიერ რამე ვკითხოთ ნებისმიერ კომპანიას. Ара, ვიცი რომ ამ ნაწილს ვერ აგვიგზავნო, თუმცა მას კლავ შეუძლია მითხრას, რომ თავის ქსელში აპირებს თავის ქსელში გაზრდას და ეს არ არის კონკურენციის კანონმდებლობის დარღვევის რისკი. ქსელში რა მოხდება, რა თქმა უნდა, ეს ნებისმიერი ესეთი ტიპის განცხადება არის შესაძლებელი, მაგრამ ის რომ დაუშვათ ზოგადად ბაზარზე ყველა ერთნაირი პროცენტით თუ ერთნაირი კონკრეტული მაჩვენებლით შეცვლის ფას, აი ესეთი ტიპის განცხადება შესაძლოა, ჩვენ არ ვამბობთ რომ ეს ცალსახა ესეთი ტიპის რაღაცა ისეთი დარღვევის მატარებელია, თუმცა ეს პრევენციის საკითხის შეტანა ამ ნაწილში ესეთი ტიპის განცხადებებში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ეს ამას ემსახურებოდა მხოლოდ და მხოლოდ ეს ჩვენი რეკომენდაცია და არანაირი სხვა შინაარსი ამის უკან რა თქმა უნდა. მოკლედ კონკურენციის აგენტო ნელ-ნელ აჩენს ბრჭყალებს შეიძლება ასე ასე თქვას. ჩვენ ახლა თქვენ რეკომენდაციის ნაწილზე გაამახვილეთ პლანობაში ყურადღება, მაგრამ შეგიძლიათ ნახოთ მთლიანად და დარწმუნებული ვარ, ნანახი გაქვთ ის შეფასება 2021 წლის საწოზე ბაზარზე. კი, აი ახლა ვაპირებ რომ გადავიდეთ მაღაზიაში. და იქ მართლა ძალიან ობიექტურად არის ყველაფერი აღწერილი. ჩვენ ახვწერთ ობიექტურ სურათს და ჩვენი მიზანი მე ერთხელ განმარტავ, კიდე ერთხელ ძალიან ისე მკაფიოთ, რომ საქართველოში კონკურენციის ეროვნული სააგენტოს მთავარი მიზანი არის პრევენციაზე ორიენტირება, კომპანიებთან აქტიური თანამშრომლობა და არა ის, რომ ვინმე საუცილებლად თვითმიზანი გქონდეს, რომ რამე დარღვევა დაუდგინოთ ან რაღაცა შეცდომის დაშვებაზე და კარგით, ობიექტურ სურათზე გადავიდეთ, რომ ამცახსენეთ 2021 წელს კონკურენცია იყო დასაშვებ ფარგლებში და ნორმალურ ფარგლებში ბაზარზე, ეს არის თქვენი დასკვნის ერთ-ერთი აქცენტი, დარღვევის ნიშნები არისო ფას წარმოქმნაზეც ადეკვატური შეფასება გაქვთ რა იყო ისეთი რაც შეიცვალა. Ჩვენ გვაქვს ბოლო წლების ტენდენციები განხილული, განხილული გვაქვს საწვავის ბაზარი როგორც იმპორტის დონეზე, ასევე საცალო რეალიზაციის დონეზე და თუ შევადარებთ ბოლო წლებში მიმდინარე პროცესებს, აქ შეინიშნება საცალო დონეზე ეკონომიკური აგენტების რაოდენობის ზრდა. შეინიშნება ის, რომ ხუთეულშია ცვლილებები, რაც ჯანსაღი კონკურენციის მაჩვენებელია, ანუ პირველი ხუთეული კომპანია, რომელიც წლების მანძილზე იყო, ასე რომ ვთქვათ, მსხვილი 5 ქსელი რეალურად საცალო რეალიზაციის ბაზარზე ამ ხუთეულში ცვლილებაა, რაც ნიშნავს იმას, რომ მცირე ქსელები აქტიურ კონკურენციაში არიან მსხვილ ქსელებთან. და თუ ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც იგი 2013 წლამდე, როდესაც მხოლოდ 5 მსხვილი ქსელი იყო ბაზარზე და ფასებიც პრაქტიკულად ერთნაირ ნიშნულებით იყო ერთ და იგივე საწვავზე, დღეს ჩვენ გვყავს აქ ძალიან ბევრი მცირე კომპანია, 58%-ია მხოლოდ 5 მსხვილი კომპანიის წილი აღნიშნულ ბაზარზე და ბოლო პერიოდში ეს ციფრი კონკურენციის გავლენით მნიშვნელოვნად იცვლება და ასევე ყველაზე მთავარი ერთი და იგივე ტიპის საწვავზე მსხვილ და მცირე ქსელებში გვაქვს ფასების საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი და თუ ჩვენ შევადარებთ მსხვილ ქსელებს და მცირე ქსელებს დაახლოებით, აი მაგათ ყველაზე მოთხოვნადი ბენზინ რეგულარის საწვავზე ფასი რომ ავიღოთ, დაახლოებით 30-დან 55-თრიან ფასების სხვაობას ხედავთით გასულ წელს სხვადასხვა პერიოდში. ეს ნიშნავს იმას, რომ მცირე ქსელები გააჩნიათ იმპორტის სხვადასხვა წყაროები, მათ შორის იმპორტის შესაძლებლობა, გარდა ამისა უფრო მოქნილად რეაგირებენ ფასების ცვლილებაზე, როგორც შემცირების ასევე გაზრდის მიმართულებით, მარაგებიდან გამომდინარე და მთლიანობაში ჩვენს მოქალაქეებს მიუხედავად იმისა, რომ საწვავი შეიძლება გარკვეულ პერიოდში ძვირდებოდა და ამაში ყველა დამეთანხმება ალბათ, რომ მთავარი ფაქტორი ამ გაძვირებაში ან თუ შემცირებაში არის გლობალური ფაქტორი და ადგილობრივი კურსის მერყეობა, მიუხედავად ამისა საკმაოდ ესე რომ ვთქვათ, ფასის თვალსაზრისით არჩევანი მცირე და მსხვილ ქსელებში იყო. რაც შეეხება თვითონ გლობალური ფაქტორის გავლენას 2021 წელს დაახლოებით 65%-იანი ზრდა დაფიქსირდა მსოფლიო ბაზარზე საწვავზე, რაც ბუნებრივია, ჩვენ 100%-ით იმპორტირებული საწვავი გვაქვს, რომელიც გაზრდილია სხვათა შორის გასულ წელთან 2020 წელთან მიმართებაში და 65%-იანი საწვავის მსოფლიო ფასის ზრდის ანაცვლოდ ჩვენი კურსის გამყარებამ შეადგინა სადღაც 5-7% და ბუნებრივია ეს ვერ იქნებოდა მაკომპენსირებელი, ამიტომაც გვქონდა ზრდის ტენდენცია. ჩვენ შევხედეთ ასევე, თქვენთვის საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ, ეს მაჩვენებელი ბოლო 4 თვეში, ეს არის ოქტომბრიდან იანვრის ჩათვლით, იმ ფასნამატებს, რაზეც ხშირად არის აქცენტირება, როდესაც სხვადასხვა
შეფასებები კეთდება და ფასნამატები არის დაახლოებით მსხვილი კომპანიების შემთხვევაში 5-10% ფარგლებში. Ანუ ის საუბარი რომ რაღაცა პირობითად შეიძლება ვიღაცა თანხმდებოდეს და მაღალი მარჟებით ოპერირებდეს ბაზარზე, ეს რა თქმა უნდა ჩვენ კვლევაში არ ჩანს და დაახლოებით 5-10% ფასნამატზე რა საუბარი, რაც დამერწმუნებით ძალიან ესეთი ადეკვატური მაჩვენებელია, როდესაც აღნიშნულ ბიზნესთან ხდება საუბარი. Tu გარდა ამისა, ბევრი დეტალია შეგვიძლია კიდე ძალიან საინტერესო. Საწოვის ფასებს შორის სხვაობა იმის მიხედვით, საიდან არის იმპორტირებული, ვთქვათ, თურქმენული და რუსული საწოვის თვითღირებულება უფრო დაბალია, ასე წერია თქვენს დასკვნაში, ვიდრე მაგალითად რუმინული ან სხვა ქვეყნიდან შემოტანილი საწოვის. Და საინტერესოა, რომ ეს თურქმენული და რუსული საწოვი ხდება როგორც მცირე ქსელებში, ისე მსხვილ ქსელებში. Და მაინც ეს ფასთა სხვაობა არის. Anu, bolo celebis tendenția studa a cărdebit turkmenul de rusului satuavis celim zardia, pirueli ori Sărut cu ecana, sa idem la școala zameti sa tuau importi hteba, mesamea rumineti, șem de modis Azerbaidjan, zirta dizelis importi hteba Azerbaidjan, dar mogi să ne bată șem de modis Bulgareti, dar gan scoibite europuli, cu ecne bidan, sa tuau is importi, stuit girebule, va stu șeva dar turkmen, dar rusul, six, sa tuau is sărut cu at, guax, gan scoiba, importi rebul, sa tuau is stuit girebule, ba și nu am șelbe, ha beurie, axna condes, da, es zirta, da, celba cu ecne zgaret, da, im cu ecne psi arsebul, procesan, ვითარებას უკავშირდებოდეს, ჩვენ დავაფიქსირეთ ეს როგორც ფაქტი, ეს არის ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი, ასევე იმისა, რომ მცირე ქსელები ბევრად უფრო იაფად თავაზობენ იგივე ტიპის საწვავს მოქალაქეებს, ვიდრე მაგალითად მსხვილი ქსელები, რომლებიც შეიძლება ევროპული საწვავის შემომტანები იყვნენ ძირითადად, თუმცა გარკვეულ რიგ მსხვილ ქსელებში შეიძლება აღნიშნულ. Აი, სწორედ ეს ვიკითხე, მსხვილ ქსელებშიც თუ არის თურქმენული საწვავის, არის მცირე ქსელებშიც არის მათ შორის ფასი სხვა, მაინც არის იმის გამო, რომ ფასნამატი შესაძლებელია ლომს ხილ ქსელს უფრო მეტი აქვს ვიდრე მცირე ქსელს, აი ეს არის ჩემი კითხვა. გარკვეულ არეალებში, დროით არეალებში შეიძლება ეს ესეც იყოს, თუმცა უნდა ვთქვათ ისიც, რომ ხილ ქსელს შეიძლება ხარჯების აბსოლუტურად განსხვავებული სტრუქტურა ჰქონდეს ვიდრე შეიძლება მცირე ქსელს და უპირატესობა მცირე ქსელის ფასის კომპონენტში შეიძლება აქედანაც გამომდინარეობდეს. ამიტომ ამას ძალიან ბევრი ახსნა შეიძლება. საბოლოო ჯამში ფას წარმოქმნასთან მიმართებაში კონკურენციის აგენტოს არანაირი შეშფოთების. Ჩვენ ამ ეტაპზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბაზარზე არსებობს აქტიური კონკურენცია, რაც მთლიანობაში რამდენიმე პარამეტრი შეიძლება ვთქვათ. ეს არის იმპორტის დონეზე 2013 წელთან მიმართებაში 8 კომპანია იყო და დღეს ხავს დაახლოებით 40-მდე კომპანია. საცალო ბაზარზე ყავდა მხოლოდ ხუთი მსხვილი კომპანია და დღეს ხუთი მსხვილი კომპანიის წილი, რომელშიც ასევე 2021 წელს ცვლილება მოხდა, მხოლოდ 58%-იანი წილით არის წარმოდგენილი ბაზარზე და ერთი და იგივე ტიპის საწვავზე ჩვენ სხვადასხვა ქსელებს, განსაკუთრებით მცირე და მსხვილ ქსელებს შორის ხვდებით ძალიან, ესე რომ ვთქვათ, ფასების ფართო დიაპაზონს, ანუ განსხვავებულ და მრავალფეროვან ფასებს, რომელთა შორის არეალი ხშირ შემთხვევაში ვახსენე 30-დან 55 თეთრამდეა სხვადასხვა პერიოდში, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ბაზარზე რეალურად ჯანსაღი პროცესი მიმდინარეობს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და შედეგების გაზიარებისთვის, ასევე რეკომენდაციის განმარტებისთვის. ირაკლი ლექვინანძე, კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი, გახლდათ ჩვენი სტუმარი, საუბრობდით საავტომობილო საწვავის ბაზრის მონიტორინგის შედეგებზე, რომელიც სააგენტომ გამოაქვეყნა და იმ რეკომენდაციაზეც, რომელიც თან ერთვის ამ ანგარიშს და ეკონომიკურ აგენტებს საწვავის ბაზარზე მოუწოდებს წინასწარ, ნუ განაცხადებენ საჯაროდ, თუ როგორ შეიძლება ფასი უახლოს მომავალში.